თქვენ პასუხი უნდა აგოთ საკუთარ თავზე. თქვენ არ შეგწევთ ძალა შეცვალოთ წელიწადის დრო, ან თუნდაც ქარის მიმართულება. მაგრამ საკუთარი თავის შეცვლა შეგიძლიათ. ეს ისაა, რაზეც ნამდვილად მოგეთხოვებათ პასუხი. თქვენ პასუხს არ აგებთ უარს კვლავების განლაგებაზე, მაგრამ თქვენი გადასაწყვეტია თუ რა წაიკითხოთ, რომელ ახალ მეცნიერებას დაეუფლოთ, რომელი ახალი ენა ისწავლოთ, რომელ მეცადინეობას დაესწრათ. ჯიმ რონი, ჩემი ძმა და მეგობარი. და კიდე ერთი საყვარელი გამონათქვამი იყო, აი ეს მე მომწონს ძალიან. მოგზაურობა ასობით მილზე ყოველთვის პირველი ნაბიჯით იწყებაო. წონის კორექციის კონსულტანტი ჯაბა თქვენ სამსახურში, რაც არ უნდა მოწონებული ვიყო, რომ თქვენ გამოტანწერწეტდეთ და ბევრი დავიკლოთ, გამოვჯანსაღდეთ. ვერ ვიზავ თუ თქვენ არ მოიმდოვნოთ და პიროვნებითი წინ გადადგავთ. სიჯანსაღეს გისურვებთ, ჩემო კარგებო..